ვინთუ არა ისევ ძველი გვარდია. გარდასულ დროთა ქართველი ვარსკვლავების შეკრება მარტივი საქმე არ გეგონოთ. თუმცა ზოგ გამონაკლის ეს მშვენივრად გამოსდის. მაგალითად რომანტიკულ სენტიმენტალურ გიგაკვენეტაძეს, რომელიც რუსული მოღვაწეობის შემდეგ სამშობლოს დაუბრუნდა, მაგრამ დროებით. Кафе де Франши Куэнетадзеса да Тамро Дудуниас дуэтис «Ме минда шентан» презентация гаймарта. Гига ძველი მიჩს არ ღალატობს და თავის ახსაზრდელსაც სენტიმენტებისკენ უბისკებს. Кавказიური გარეგნობის შაჰიდი ქალბატონის სასიყვარულო ისტორია ტიპური ქართული ვიდეოა, რომელიც 90-იან თუ ადრეულ 2000-იან წლებში და დღესაც ქართული ბაზრისათვის უჩვეულო აშკარად არ არის. Აი რა შეეხება Куэнетадзეს, ოდნავ რუსულ აქცენტ აკიდებული შემსრულებელი ამ კლიპით ჯერ კიდევ წლების წინ დაპყრობილ ქართულ სცენაზე დაბრუნებას აპირებს. Сапудзоли мне карга хрис ин мол синди картошево бизнеси. Ес нишна усром чуем брундевит. Ес тави мукаре аквела им цнобил сахес. Ромесат джалян диди мадлоба минда гадау хадо. Арвици рамденат носталги сахе ми го маграм. Не джалян бедниери адамени вар. Нам хеда ისეთ სახეებს, რომელიც სახეების დანახვაზეც მე მახსენდება ის საწყისი პერიოდი, რომელიც საიდანაც მე ყველაფერი ეს დავიწყე და მე მახსენდება ის თუ როგორ ვირთავდებოდა ქართული შოუ ბიზნესი. Гигасан ერთად კი აქაურობის ნოსტალგია როგორ ჩანს თამროსაც აწუხებს. Ახალი კლიპი და სიმღერა კი ერთგვარი ვიზა უნდა გახდეს ჩვენებურ მუსიკალურ სამყაროში, რომელიც ნამდვილად არც ბრწყინავს და აქ მცხოვრებთათვისაც არც მიმზიდველად გამოიყურება, მაგრამ ამბობენ შენით სუდი გერჩიო სხვის და ამ შემთხვევაში რუსეთის გარგსო. Меня знали не только в России, естественно, на родине в первую очередь. Мне это больше всего приятно. И в моем альбоме, который уже вышел, есть две песни на грузинском языке и одна песня, которая моя Минда Шентан, уже с клипом. Как же всем гребец дать раз? Да, сейчас рулю вас. Да, сакартул шоу бизнеси, дам кирдреба, рогут зертети, снобили, да, каргим он берали. Гига Куэнетадзе ქართული სცენიდან რუსეთის მიმართულებით წლების წინ გაემართა. Აი პრეზენტაციაზე შეკრებილების დიდი ნაწილი კი ანიმდენად იმედგაცრუებული აღმოჩნდა კარიერული პერსპექტივების სიმცირით, რომ შოუბიზში დარჩენა სტანდარტული სამსახური ამჯობინა. ანდა სულაც არ უმჯობინებია, მაგრამ ქართული მუსიკალური სამყაროს ახმავლობის მცდელობაში უბრალოდ ჩრდილში მოექცა. Მოკლედ, ასეა თუ ისე Куэнетадзეს კლიპის პრეზენტაციამ უფრო ნოსტალჯის საღამოს სახე მიიღო, ვიდრე სტანდარტული მხიარული წვეულების, რომელზეც სიახლეების მოყოლის სანაცვლოდ ძველ კეთილ დროს უფრო იხსენებდნენ. Гига რამდენიმე წელია უკვე რა თბილისში არ არის. შესაბამისად რაღაც ყველას იმდენად მოგვენადრა გიგასთან შეხვედრა. Ალბათ პირველი მიზეზი ეს იყო და მეორე რა თქმა უნდა სიახლე, იმიტომ რომ დიდი ხანია თბილისში კლიპების პრეზენტაცია, ახალი სიმღერების პრეზენტაცია უბრალოდ აღარ იმართება. Და ჩემთვის გიგას გამოჩენა ეს სიმღერა, რომელიც ჩვენთვის ქართული რეალობისთვის დღეს უცხოა, ანუ მოტივები ძალიან ახალია და უცხო, დიდი სტიმულია ყველასთვის. ხევანდელი საღამო შედგა პირველ რიგში მიულოცა მას ხევანდელს, იმიტომ რომ ნამდვილად წარმატებული პროექტია და მე დარწმუნებული ვარ, რომ გიგა კიდევ ბევრი ასეთი პროექტით გაგვაოცებს. რაც მინდა გულწრფელად გითხრათ, რომ ის მოახერხა გიგამ, რაც მე ცოტა ხნის წინ ვეცადე, შეიძლება გამომივიდა, მაგრამ დღეს მარჯობა, იმიტომ რომ აი ათლა ყველა რა და კლიპი და ვიდეო რომ მოვისმინე, ეს არის. Რამდენიმე ყველასათვის საყვარელ ცნობილ მუსიკოსსა თუ ამ სფეროს უცვლელ წევრს არ ჩავთვლით, აქ ყველას ნახავდით. ერთდროს საყვარელ მომღერლებსაც, მათ აღმზრდელ პროდიუსერებსაც, ისეთებსაც და ასეთებსაც. მოკლედ, კაფე დე ფრანსში ყველა მოვიდა და ჩვენ კიდევ ერთხელ დავრწმუნდით, რომ თავი მონდომებაა, თორემ მთელი ქართული ესტრადა თავისუფლად შეგვიძლია ერთ კაფეშიც კი დავდიოთ. Мне ასე ვთქვი, რომ ძალიან დიდი ხანია ყოფილა, იმიტომ რომ გაყოფილი იყო ჩემი აზრით შოუ-ბიზნესი რაღაც ორ ჯგუფად, რაც ჩვენ დროს ქეთას დროს ეს არ იყო, ჩვენ ვიყავით ყველა ერთად. ქეთა სიამოვნებით კონცერტს თუ ჩაატარებს. გიგა კვენეტაზე არავის დავიწყებია, იმიტომ რომ ის საკმაოდ რუსეთში, კერძოდ მოსკოვში საკმაოდ კარგ კარიერული ზრდა მოხდა მის ცხოვრებაში. მისი სიმღერა შეასრულა ჯგუფმა სტუდიომ, კერძოდ სოლისტმა ქეთა ტოკურია. საკმაოდ კარგ სიმღერებს წერს და იმეს ალბომი დღევანდელ დღეს.
იმის იმედი, რომ ოდესმე ძველი ერთგუნდა ჩეკრული ქართული ესტრადა თავისი დაპირისპირებებით და ინტრიგებით გაერთიანდება და რაიმე ახალშემოქმედებს მხოლოდ მეოცნებებს თუ შეიძლება ჰქონდეთ. თუმცა ერთი საღამოთი შეკრებას წინ არაფერი უდგას. მით უფრო მაშინ, როცა შენი კოლეგა საზღვარგარეთიდან რამდენიმე დღით ბრუნდება, თანაც ახალ პროდუქტს ქმნის ბევრისგან განსხვავებით. ვერ გეტყვით მაინც, როდის აისრულებს დიდი ხნის ოცნებას გიგა კვენეტაძე და ქართულ ესტრადას ახლა უკვე რუსული გამოცდილებით როდის გამოაცოცხლებს. მისი ძველი სახით დაბრუნების იმედიც ნამდვილად არ უნდა კონდეს. მით უფრო რომ წლები მიდის, ტენდენციები იცვლება და ჩვენც ახალ შემსრულებლებს უფრო ფართოდ ვუღებთ კარს, ვიდრე ძველებსა და კარგად მივიწყებულებს. თუმცა რამდენიმე წუთით ნოსტალგიაში გადავარდნა სცენ რა უდგას. მით უფრო რომ გიგას ამისი მოხერხება ყოველთვის ბევრზე უკეთ გამოსდიოდა. და დიდია ჯუგოქს, რომ ამას ახალი კლიპითაც იდეალურად მოახერხებს. მე მინდა შენთან ახლა უკვე Music Box-ის ეთერში იტრიალებს. ასე რომ უყურეთ და უსმინეთ ძველი და გამოცდილი სახის ახალ ვიდეოს. გიგას კვლავ ჩვენთან უნდა. Dagetsepti me ushenno vegarstepti Rota megona rom dagarge ardaftepti Rota megona rom droka chelakako argachetti Atmosfera shenza pigli Xeti chamo atopindi Meliti artira me vici Si khwaroli smoget pici Drogati shenki upro akhlas Moti khargalo rom gamato Meliti artira me vici